მოგესალმებით, მეგობრებო. ძალიან მალე აბუ-დაბის pay-per-view event-ი გველოდება და მინდა გითხრათ, რომ კარგა ხანია აბუ-დაბიში ასეთი კარგი კარდის მქონე event-ი არ ჩატარებულა. ჩემი პირადი აზრით, ყოველ შემთხვევაში ძალიან მაგარი event-ი იქნება, ეს არ არის უბრალოდ რეკლამა. ამ ვიდეოში მიუყვებით ნელ-ნელა თუ რატოა განსაკუთრებით აღსანიშნავია ეს კარტი. ჯერ ერთი დავიწყოთ, ალბათ ბევრისთვის ინტრიგა რა შუაშია ჯვაროსნული ლაშქრობები და რა შუაშია საერთოდ რა შუაშია ვან ჰელსინკი, მაგრამ ყველაფერს მიუყვებით. პატარა იმას მაინც წინასწარ არ დაგლით და გეტყვით, რომ ამ რეგიონში დასავლეთიდან ბრიტანელი და ფრანგი მეომრების წასვლა გინდა არ გინდა გახსენებს ჯვაროსნულ ლაშქრობებს. სხვა რა მიზნით, ან რა მიზეზით, ან რა დროს მიდიოდნენ ბრიტანეთიდან და ასე ვთქვათ, საფრანგეთიდან ერთად თან აღმოსავლეთით ამ მიმართულებით მეომრე მებრძოლებით არ ვიცი, მაშინ მითხარით და იმას შევატარებთ. ჩემთვის ეს არის 21 საუკუნის ჯვაროსნული ლაშქრობა. ვახეთსინკამდე მივალთ. მას ასე დავიწყოთ კარდი, რომელიც თავიდანვე იწყება, შეიძლება ითქვას, რომ გახურების გარეშე, გულისხმობ, ყველა თელ ბრძოლებს ახლა ჩავმართლებინებთ, მაგრამ დასაწყისშივე არის ერთი ძალიან საინტერესო ბრძოლა. კიდევ ერთი ბრიტანელი მეომარი ჯვაროსანი, ნათანიელ ვუდი შეხვდება ხოსე მიგელ დელგადოს, მექსიკელს, სხვადასხვა მექსიკელებსაც რა უნდა ჯვაროსნულ ლაშქრებში, რანაირად გაერია, არ ვიცი, მაგრამ არის. სხვადასხვა ფავორიტი არის მიგელ დელგადო, ხოსე მიგელ დელგადო, თუმცა ასე მარტივად ჩემთვის არ არის საქმე. ძალიან უტეხი არის ბრიტანელი, აი მისი გატეხვა არის ძალიან რთული და ეს აქ დავალება დელგადოს. დელგადო 100%-იანი ფინიშერია და მინდა გითხრათ, ამ ბრძოლაში თუ ფავორიტად ხედავენ დელგადოს, მაშინ დელგადომ უნდა დააფინიშოს ნათანიელ ვუდი, იმიტომ რომ მე მეეჭვება, რომ გადაწყვეტილებამდე თუ მივიდა ბრძოლა, მეეჭვება, რომ იქ დელგადომ გაიმარჯვოს, ვინაიდან უკან არიხებს, უკან სულ წინ მოდის ნათანიელ ვუდი, თან უბრალოდ კი არ მოდის, გირტყავს, შენ სულ ტყავ, მაგრამ ისიც გირტყავს და აი ნათანიელ ვუდი ისე იბრძვისო, თუ შენ შეგიძლია ისე გატეხო, რომ გადაწყვეტილებამდე მისვლის შემთხვევაში შენ დაგჩეს გამარჯვება, გადაწყვეტილებამდე ვერ მივა, თვითონ ვუდი ვერ მივა, ის დაიშლება. და თუ ბრძოლა საპირისპირო, თუ ბრძოლა მივიდა გადაწყვეტილებამდე, ესე იგი ნათანიელ ვუდი ვერ გატეხე, ესე იგი ნათანიელ ვუდი მოდის წინ, ესე იგი ნათანიელ ვუდი გირტყავს. ამიტომ მე აქ პროგნოზს არ ვაკეთებ, ვინ მოიგებს, ვინ წააგებს, ერთადერთი მე მგონია, რომ გადაწყვეტილებამდე თუ მივიდა ბრძოლა, გამარჯვებული იქნება ნათანიელ ვუდი, მაგრამ აი ვადამდელი შანსი უფრო მეტი აქვს დელგადოს. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ნათანიელ ვუდს არ აქვს ვადამდელი შანსი. რა თქმა უნდა, ნათანიელ ვუდი გარდა იმისა, რომ გადაწყვეტილებებით იღებს ხოლმე და მაგარომებს იგებს ხოლმე, ფინიშერის მშვენიერია. ამიტომ საკმაოდ თანაბარი შანსებია, მე ვფიქრობ ამ ბრძოლაში, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ ბრძოლაში თუ გადაწყვეტილებამდე მივიდა, ჩემი აზრით მოიგო ვუდმა, თუ არა დელგადომ. ამიტომ ფინიშინგის კუთხით ვფიქრობ, რომ აი ეს ღია დაფინიშებაზე თუ წავიდა ორივე ბრძოლი, ძალიან კარგი ფინიშერია ვუდი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ახალგაზრდა დელგადო უფრო ბრუტალური შეიძლება იყოს. ამის შემდეგ არის ძალიან საინტერესო ბრძოლა, რომელზეც დიდი ხანი არ ვისაუბრებ. მე-15 ნომერი, უკვე მე-15 ნომერია მძიმე წონის რეიტინგში ვალტერ უოკერი ხალხო, რომელიც სულ ახალ მოვიდა UFC-ში და მოვიდა UFC-ში პრინციპში როგორც სტრაიკერი ერთადერთი გამარჯვება ჰქონდა საბმიშენით. მოვიდა საკმაოდ კარგი რეკორდით, თან კარგი სერიით, გამარჯვებების სერიით. თუმცა მოულოდნელად UFC-ში გადაკვალიფიცირდა ლეგლოკების სპეციალისტად, 3 გამარჯვება აქვს, 3 გამარჯვებიან სერიაზე და 3 აქვს ფეხის ტკინეულით, 3 ხილხუგიდან და თან ეს არ არის ესეთი შემთხვევა, რომ აი ბრძოლა იყო და იქ ფეხი ჩაუვარდა და აი ხილხუგი გაუკეთა კარგად, ესეთი შემთხვევები არ არის, ესეთი დამთხოვები არ იყო. 3 ბრძოლაში მიზან მიმართულად მიდიოდა თავიდანვე ქონდა ჩანაფიქრი, რომ ფეხი აეღო მეტოქის და ლეგლოკის შეესრულებინა. ძალიან უცნაური ტრანსფორმაცია აქვს ვალტერ უოკერის და დავაკვირდეთ რა ბედიელის კიდევ ერთი ბრიტანელი ჯვაროსნის ლუის საზერლენდის ფეხს. არ ვიცი, ამდენად მოახერხებს მის ფეხის აღებას. ლუის საზერლენდი ვერც ვერ გეტყვით, მის ბრძოლების სიმართლე და დანახი არ მაქვს სტატისტიკა ვიცი, საკმაოდ კარგი სერია აქვს. ნოკაუტერია ლუის საზერლენდი, ერთადერთი, უნდა დავაკვირდეთ, ვინაიდან ამ წონაში, რომელიც გარკვეულწილად ცოტათი შეიძლება კრიზისულიც უწოდოთ მძიმე წონას,
არ არის ბევრი ძალიან მაგარი მებრძოლი, ყველა ახალ წვეულს უნდა დავაკვირდეთ ინტერესით და რატომაც არა დავაკვირდეთ ლუის საზერლენდს. ამის შემდეგ გვაქვს ბრძოლა ლუდოვიკ კლეინი, მატეუშ რეპეცკი, რომელზეც ყველას ბევრს არ საუბრობენ და სულ ტყუილა. ეს ბრძოლა იქნება ნამდვილი ომი. ეს ბრძოლა იქნება აი ძალიან სისხლიანი Fight of the Night-ის ერთ-ერთი ასე ვთქვათ კანდიდატია ეს ბრძოლა. სადაც შეიძლება დიდი შანსია იყოს ფინიში, ან თუ ფინიში არ იქნება, ისეთი გადაწყვეტილებით დასრულებული ბრძოლა იქნება, აი ბევრ ფინიშს გვირჩევდიან. ძალიან სისხლიანი და ძალიან ბრუტალური. არ გამოტოვოთ ეს ბრძოლა. მოკლედ, საინტერესო მოვლენები ვითარდება პრელიმ კარდიდანვე. შემდეგი ბრძოლა და შემდეგ ბრძოლაზე, შემდეგ ბრძოლა არის იკრამ ალესკეროვი და ჯუნიორ პარკი. და ხვდებით ალბათ რომ კორეელი ვან ჰელსინკი მე შევარკვი ჯუნიორ პარკს და რატომ? აჰენსიკის ხოჭის ჯუნიორ პარკის ბრძოლებს თუ გადავხედეთ, ზოგადად ძალიან კარგი ბრძოლაა ჯუნიორ პარკი, ძალიან 9 მოგება აქვს UFC-ში და ბოლო 7 მოგებაში მარტო ერთი მარცხი აქვს მუნისთან და ისის გაყოფილი გადაწყვეტილებით, ასე რომ ტარცლაზეც არის და ზოგადად ძალიან კარგი მებრძოლია, უნივერსალური მებრძოლია ჯუნიორ პარკი, მაგრამ ახასიათებს მის კარიერაში ნახულობთ ერთ საინტერესო ფაქტს. მოგესალმებით ჩვენს მეზობელ ჩრდილოეთ მეზობელ ქვეყანას მე როგორ მოვიხსენიებ ტრანსლაციებისას, შეგახსენებ ბნელეთს და აი ამ სწორედ ამ ქვეყნის ამ ბნელეთის გაგიკვირდება და 5 წარმომადგენელს არის შეხვედრილი პარკი მთელი კარიერის განმავლობაში. UFC-ში არა, მთელი კარიერის განმავლობაში. UFC-ში 2-ს. უბრალოდ შეიძლება 5 კი არა, მე-6-ს თქვა და ავხსნი რას გულისხმობ. მოდი, გეტყვით, მაგრამ ჩამოგითვლით. ანუ თავის ბოლო ბრძოლაში მოკლედ ჯუნიორ პარკმა დაამარცხა შეგახსენებთ ნაურდიევი. რომელიც არის მართალია ბნელეთს არ წარმოადგენს, სხვა ქვეყნის დროშით გამოდის, მაგრამ დაბადებული ბნელეთის ტერიტორიაზეა ჩეჩნეთში და შესაბამისად თავისუფლად შეიძლება ყოფილიყო ახლაც ამ ქვეყნის წარმომადგენელი, ან ის არ არის, მაგრამ დაბადებული მაინც კიდევ ერთხელ ვამბობ. ანუ მიაქციათ ყურადღება. ისმაილ ნაურდიევი დაამარცხა. ასევე UFC-ში მას ყავს დამარცხებული ალბერტ დურაევი. დამარცხებული ყავს იქამდე დურაევამდე პირდაპირ უშუალოდ მის წინა ბრძოლაში დამარცხებული ყავს დენის ტულულინი. ყველა ეს არის ბნელეთის წარმომადგენელი. გადავიდეთ UFC-მდე. UFC-მდე ერთ-ერთ ორგანიზაციაში ჩემპიონი გახდა, სხვათა შორის თან ბნელეთში გახდა იქ ჩემპიონი, ხაბაროვსკში იყო ეს ბრძოლა. დაამარცხა ვინმე მატვეი ივანენკო, რომელიც ასევე ბნელეთის წარმომადგენელია, გვარი კი აქვს უკრაინული, მაგრამ ბნელეთის წარმომადგენელია. იქამდე შეხვედრილია კიდევ გეტყვით ახლავე გრიგორი სირენკო, ასევე ბნელეთის წარმომადგენელია და იქამდე კიდე დამარცხებული ყავს ოლეგ ოლეინიჩევი, ასევე ბნელეთის ანუ 5 ბნელეთის წარმომადგენელი და ერთი ნაურდიევი, რომელიც ბნელეთში არის დაბადებული. თან ის დანარჩენი 5-ვე ნაურდიევის გარდა 5-ვე ყავს დაფინიშებული. ნაურდიევი, უბრალოდ იქ თუ გახსოვს ბრძოლაში ნაურდიევთან არალეგალური დარტყმა მოაწყა, ნაურდიევმა ძალიან ცუდი წესით გაიფრთხილებინა, ნაურდიევი არ გააფრთხილეს, დაზიანებულმა გააგრძელა იქ პარტმა და ჯოჯოხეთი მოუწყო ბნელეთში დაბადებულს, მოდი ასე ვთქვა. ხო და ვიხსენე ვინ არის ესეთი, რომელიც ასე უმოწყალოდ დაასდევს და ანადგურებს ბნელეთიდან მოვლენილ დემონებს და გამახსენდა ვან ჰელსინკი. ხო და რატომ არ არის ახლა მითხარით ჯუნიორ პარკი, კორეელი ვან ჰელსინკის ხაშურის შემოსავალი ფილმი იყო და ამბობენ მეორე ნაწილი გამოვიდა, აუცილებლად უნდა ვნახო. მოკლედ ესე ჯუნიორ პარკს ველოდები და ვნახოთ კიდევ ერთ შეძლება აქაც შეგახსენებთ რომ ბნელეთის წარმომადგენელი ყავს მეტოქეთ. მისი მეტოქე იქნება იკრამ ალესკეროვი, რომელიც დაღესტანს წარმოადგენს, მაგრამ ბუნებრივია ასევე წარმოადგენს ბნელეთს და ვნახოთ მორიგი მივლინება, ასე ვთქვათ. თან ნახე როგორ არის ის ვან ჰელსინკი ხო რომ მაგაუშვა იქ ვამპირებთან საბრძოლველად და ესეც ჩამოყვა რაიდებს, ხო? ასე ვთქვათ, აღმოსავლეთში მორიგ გამოწვევას, მორიგი მივლინება ვან ჰელსინკისა, მორიგი ბნელეთის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლის დასამარცხებლად ნახოთ როგორ დასრულდება და მოკლედ ნახოთ მორიგი, ასე ვთქვათ, მისია ვან ჰელსინკისა როგორ დამთავრდება. ვაგრძელებთ კარდს და პრინციპში რაღაც ვაგრძელებთ და გადავიდეთ უკვე მთავარ კარდზე. პირველი ბრძოლა ალექსანდრ რაკიჩი აზამატ მურზაყანოვი, ძალიან საინტერესო ბრძოლა, რომელიც ჩემი აზრით გარანტირებულად უნდა დამთავრდეს ნოკაუტით.
ოღონდ რომელ ხარეს არ ვიცი. სხვათა შორის ბუკმეკერებმაც ვერ გამოავლეს აქ ფაქტიურად ფავორიტი და აბსოლუტურად მესმის მათი, ვინაიდან მეც მიჭირს გამოვლენა ორივე. აქ როგორ არის ისი და ჩემი აზრით ბრძოლა დავთავდება ნოკაუტით და აი რომელ მხარეს გავგებარია და თან ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიძლება იქონიოს იღბლის მომენტმაც. და არა იმიტომ რომ მარტო იღბალზე არიან და მოგდა ორივე ძალიან კარგი სტრაიკერია, უბრალოდ იმდენად კარგები არიან ორივე რომ პატარა მცირე შანსსაც ორივე 100%-ით ორივემ შეიძლება 100%-ით გამოიყენოს. შესაბამისად პატარა იქ მოვლენებში ვის გაუმართლებს შეიძლება ისეთ ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. მე მოდი მაინც ოდნავ უპირატესობას მივანიჭებ აზამატ მურზაყანოვს, ვინაიდან მოდით კარგს ვაზია. რაღაცა არა დაუმარცხებელია, ბუნებრივია მოგებების სერიაზეა და ალექსანდრ რაკის კიდე ცუდი პერიოდი უდგას ბოლო სამი ბრძოლა წააგო და ამიტომ აქედან გამომდინარე შეიძლება დღეს ამ პერიოდში ყოველ შემთხვევაში ვარსკვლავი უფრო წყალობენ მურზაყანოვს. თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ ვიცით რომ ყველა სერია ადრე თუ გვიან თავდება და სულაც შეიძლება ამ ბრძოლაში დასრულდეს ალექსანდრ რაკისმა დაასრულოს თავისი წაგებების სერია და სულაც შეუწყვიტოს აზამატ მურზაყანოვს შესაბამისად მოგებების სერია. რატომაც არა, ნახოთ. ყოველ შემთხვევაში ეს ბრძოლაც აუცილებლად უნდა ვნახოთ. შემდეგი ბრძოლა ალექსანდრ ვოლკოვი, ჟაილტონ ალმეიდა. მეორე და მეხუთე ნომერი მძიმე წონის კონტენდერები და თან თუ მიაქცევთ ყურადღებას, აშკარაა, რომ ამ ბრძოლაში გამარჯვებული იქნება მომდევნო კონტენდერი, იმიტომ რეიტინგს თუ შახედავთ, კი იქ არიან კიდე ტოპ-5-ში ვიღაცები, მაგრამ არა, არანაირად, ანუ დღევანდელ თავარ ბრძოლაში გამარჯვებულის შემდეგი მეტოქე აუცილებლად აი ამ დაპირისპირებაში უნდა გამოვლინდეს. შემდეგი მეტოქე შეიძლება რემატჩებიც არის ხოლმე, მაგრამ თუ რემატჩს გამოვრიცხავთ, ახალი მეტოქე დღევანდელი კი რა არის კაცო და შაბათის ივენტზე ვინც იქნება გამარჯვებული, ასპინალი თუ განი, მათი მომდევნო ახალი მეტოქე დიდი ალბათობით 99%-იანი ალბათობით უნდა გამოვლინდეს ვოლკოვი ალმეიდას ბრძოლაში. ხა რა შეიძლება ამ ბრძოლას? ფავორიტად თვლიან ჟაილტონ ალმეიდას და მე სიმართლედ ცოტა მიკვირს. მე ვფიქრობ რომ ვიცით ხო ეს სტილების დაპირისპირება, სტრაიკინგი ამ შემთხვევაში იქნება ვოლკოვი, სტრაიკერი ამ შემთხვევაში იქნება ვოლკოვი, მაგრამ მე არ ვამბობ ვოლკოვმა ჭიდაობა არ იცის, უბრალოდ ამ ბრძოლაში უნდა იყოს სტრაიკერი, ვინაიდან მკვეთრად გამოხატული და კარგ მოჭიდავეს ხდება ჟაილტონ ალმეიდას, ჟაილტონ ალმეიდამ და მარტო ჭიდაობა იცის. და ეს არის სხვათა შორის ის, რატომაც ვფიქრობ, რომ ასე ფავორიტად მე ვერ დავასახელებდი ალმეიდას, იმიტომ რომ ერთი იარაღი აქვს რეალურად ალმეიდას. კი სერიოზული იარაღი აქვს, მაგრამ ერთი იარაღი აქვს და ვოლკოვის უნარები მე ვფიქრობ, რომ შეიძლება აღმოჩნდეს საკმარისი იმისთვის, რომ ადვილად არ წააქციოს ის ჟაილტონმა და თუ წააქცევს ადვილადაც არ დაფინიშდეს და როგორც მინიმუმ რაუნდის დასრულებამდე მიაღწიოს ვოლკოვმა და შემდეგი რაუნდი კი ვიცით რომ ფეხზე იწყება. მოკლედ ვოლკოვს აქვს საკმაოდ ნორმალური უნარები ჭიდაობაშიც, როგორც თავდაცვაში, ასევე თავდასხმაში, თან აქვს საკმაოდ მაღალი ინტელექტი მებრძოლის, სხვათა შორის ვოლკოვს, რასაც მე დაგვირებული ვარ, ყოველ შემთხვევაში ჭკვიანი მებრძოლია და მის კი რთული მეტოქია სტილისტურად მის წინააღმდეგ, მაგრამ მეორე მხრივ მას ბევრი ამოცანა არ აქვს, ერთი კონკრეტული ამოცანა, რომელიც უნდა დაძლიეროს და კიდევ ერთხელ გამეორებ, მას ფიქრი შეუძლია. მოკლედ რა დაგიმოვდა, მე პირადად არ ვეთანხმები უკრაინელებს და ჩემთვის ვერ ვიტყვი რომ დიდი, მაგრამ მაინც ფავორიტი ამ ბრძოლაში არის ვოლკოვი. არ დაგავიწყეთ გაბარიტები, ვოლკოვი არის ბევრად დიდი ალმეიდაზე და ალმეიდა რეალურად ჩემი აზრით არის მაინც უფრო ქვემძიმე წონას არის. გავაგრძელებთ. უმარ ნურმაგომედოვი, მარიო ბაუტისტა, უზარმაზარ ფავორიტად დაასახელეს უმარ ნურმაგომედოვი. ვიცი რა, მეც ვთვლი რომ მაგომედოვი ფავორიტია ამ ბრძოლაში, მაგრამ ასეთ დიდ ფავორიტობას არ მივაწევინებდი, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო მეცხრე ნომერს ხვდება ბაუტისტას და ხა ცოტა პატივისცემა იქონიონ ტოპ-10-ის მებრძოლისთვის. მithumetes ბაუტისტამ ბოლო ბრძოლაში დაამარცხა თვალში გრეპლერი, პაჩიმიქსი, მართალია რატომღაც პაჩიმიქსს დაავიწყდა იქ გრეპლერი იყო და ფეხზე ჩხუბებოდა და ამას დაწუნებული არ იზავს უმარ ნურმაგომედოვი, არ ვამბობ რომ უმარი მხოლოდ ჭიდაობას დაუპირისპირებს, მაგრამ აუგებს აუცილებლად ჭიდაობას. და თავარი პრობლემა ბაუტისტათვის აქ იქნება, რომ უმარის აი ზუსტად ეს არევა ჭიდაობების, ანუ ბაუტისტას თავისუფალი სტრაიკინგის საშუალება არ ექნება და შვიდად ვერ იქნება, რომ მოდი ახლა ფეხზე ესე გავაკეთებ, ისე გავაკეთებ. მუდმივად ექნება ფიქრი, რომ ეს როდის შემოვა ფეხში, რაც გაუფუჭებს მას სტრაიკინგს და პრობლემა ბაუტისტასი კიდე არის სხვა ამ ბრძოლაში. ბაუტისტა ფინიშერი, ფაქტობრივად არ არის და ყოველთვის ნოკაუტორი არ არის. სხვა შეიძლება თუ ხედავთ ბაუტისტას, მას ადამიანები გამარჯვებები აქვს ძირითადად საბმიშენები და საბმიშენით კი უმარის მონგები მე მგონი ბაუტისტა არ არის, არ მოგატყუოთ და რაც შეიძლება ნოკაუტ ხელით ნოკაუტები არ აქვს ბაუტისტას. ერთი ნოკაუტი აქვს, ფრინავი მუხლით, რომელიც ახლა წამარამ ფრინავი მუხლს რამდენჯერ გააკეთე ფრინავი მუხლს, ხო?
ძირითადად, ну მოკლედ, ხელით გათიშვა არ აქვს. ანუ შესაბამისად, თუ ბრძოლა მივიდა გადაწყვეტილებამდე, ну ამ სამივე რაუნდის განმავლობაში ბევრი მცდელობა იქნება უბანურ მაგალითად არ მგონია რომ მე არ ვაქვს აუცილებლად მარტივად წარწევს და აფინიშებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტრაიკინგს მაინც გაუფუჭებს და სხვა ბრძოლაში გადაიყვანს ბრძოლას, იმ ბრძოლაში რომელიც არ სიამოვნებს ბაუტისტას. ამიტომაც თუ არა მესამე ნაწილის მარკეტის ფილმის ჩემპიონის ფავორიტი უმარია ბრძოლაში, შესახებ მესამე ნაწილის. გამიხარდება თუ შევწდები, არ არის პრობლემა. არანაირი, შემდეგი ბრძოლა ვირნა ჯანდირობა მაკენზი დერნი. ძალიან რთული ბრძოლა ორივეთვის. ფავორიტად სხვადასხვის მაკენზია და მე გულშემატკივრობ მაკენზის და ძალიან მინდა რომ ასე ვთქვათ გამართლდეს აქ უკეკერების მოსაზრებები. ყოველთვის გულშემატკივრობ არა მარტო ვირნასთან, ზოგადად გულშემატკივარი ვარ მაკენზი დერნის და ამ ბრძოლაში გულშემატკივრობ, თუმცა ვაღიარებ რომ ორივეთვის ძალიან რთული ბრძოლაა. კი, ერთის მხრივ შეიძლება გაუხარდეს მაკენზის, იმიტომ რომ ისის გრეპლერია, გრეპლინგი უყვარს მასაც, მეტო ვირნასაც და ანუ არ ეკნება წინამდებგი რომ გრეპლინგში გაიმართოს ბრძოლა, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ კი მესმის რომ ADC-ის ტურნირების გამარჯვებული მაგარიჯიცერი, მაგრამ არაერთი მაგალითი ვიცით რომ ეს მაგარიჯიცერი გადმოსვლან MMA-ში და აქაურ გრეპლერებს MMA-ის გრეპლერებთან პრობლემები შექმნიან. მოკლედ რთული ბრძოლა ჩემი აზრით და მიჩის აქ ფავორიტის არც მინდა ვინმე ფავორიტ დავასახელო ვინაიდან დაინტერესებული პირი ვარ ძალიან გულშემატკივრობ მაკენზის დერნი და ძალიან გამიხარდება თუ მოიგებს თუ არა ნახოთ. და მივადგეთ თავარ ბრძოლას, თავარი ჯვაროსნები დაასრულებენ ამ ლაშქრობას, ტომას სპინალი ინგლისელი შეხდება სირილ განს, ფრანს, სადაც ძალიან დიდი ფავორიტია ტომას სპინალი, მაგრამ ჩემთვის ფავორიტი შეიძლება იყოს სპინალი, მაგრამ ასეთი დიდი არა. ძალიან ბევრმა ჩამოწერა სირილ განი და მე ვფიქრობ, რომ ეს შეცდომაა. ბევრთვის აი ჭიდაობაში ამას უზავს, იმას უზავს, ჯერდი დავიწყოთ იმიტომ ტომა სპინალი ასეც კეთად გამოხატული მოჭიდავი არ არის. კი, სირილ განზე უკეთესი აქვს მას ჭიდაობა და გრეპლინგი, მაგრამ არ არის და ზოგადად არც ყოველთვის იწყებს დგომში და კარგხანით დგომში იწვის ტომას სპინალი. მე ვფიქრობ, რომ იგივე იქნება აქაც. თუ ვინმეს გონია, რომ ეგრევე ფეხებში შეუვარდება, არ მგონია, შეიძლება ვცდები, მაგრამ არ მგონია. რომ შეუვარდეს ფეხებში კიდევ ერთხელ გამეორებ, ტომას სპინალი არ არის მზიმედონი ხავი ნურმაგომედოვი. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად და მარტივად წააქცევს განს და ეგრევე მოგუდავს. კი, თუ წააქცია მარტივად მალევე, სწორედ სირილ განში თავი პირველ რაუნდში არ წააქციოს მარტივად. თუ მეორე რაუნდში შეიძლება იყოს წაქცევებიც, შეიძლება იყოს გაძლებაც, რაღაცა. მოკლედ, აი სირილ განი თუ კარგად მოემზადა ამ უნივერსალური ბრძოლისთვის, ვფიქრობ, რომ ჩამოსაწერი როგორც მინიმუმ არ არის. ეხლა ორჯერ მაქვს მე პირადად სირილ განის წაგება ნანახი და იმ ორივე ბრძოლაში, ბრძოლამდე ოქტაგონზე რომ გადიოდა სირილ განის სახეზე რომ შეხვდები, უკვე მივხვდი რომ წააგებდა და ასეთი ბოდიში და ჩასრელი რომ გადიხარ ნებისმიერთან წააგებ. ჯონსთან, განუსთან კი არა ნებისმიერთან წააგებ, იმიტომ რომ ამ სპორტში არ შეიძლება, ამ ბრძოლაში განწყობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თხოვთ არ დაიზაროთ, ნახეთ როგორ გადიოდა ოქტაგონზე სირილ განი ჯონსთან, რასახით გამომეტყველებით გადიოდა განუსთან და შემდეგ ნახეთ სხვა ნებისმიერი ბრძოლა რა სახის გამომეტყველებით გადის ოქტაგონზე სირილ განი. ეს არის ორი სხვადასხვა სირილ განი. შესაბამისად, აი კარგი განწყობით გასული სირილ განის კრახი მე არ მინახავს. და ნახოთ. კიდევ ერთხელ აბსოლუტურად ვეთანხმები და ვიზიარებ რომ ფავორიტი კი უნდა იყოს ტომას სპინალი, მაგრამ ბუკმეკერებს არ არის საქმე, საერთოდ სოციალურ ქსელებში ძალიან ჩამოწერეს რამის საუკუნის ანდერდოგად გამოაცხადეს სირილ განი და მე ვფიქრობ, რომ ესე მარტივად არ არის საქმე. ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ არ გამიკვირდება, ძალიან არ გამიკვირდება თუ სირილ განმა ბოდიში ტავტოლოგიისთვისაც გააკვირვა ყველა. ასეა თუ ისეა, ივენთი არის ძალიან საინტერესო. ეს ჯვაროსნული ლაშქრობა, რომელსაც შეუერთდა რატომღაც კორეიდან მივლინებით ჩამოსული ვან ჰელსინკი, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო სახაობებს პირდება, არ გამოტოვოთ ეს ივენთი, მით უმეტეს რომ ივენთი არის სასწაულად კომფორტული დრო. ჩვენთვის შევახსენებთ, ივენთი იწყება შაბათს ჩვენი დროით, თბილისის დროით, საღამოს 6 საათზე ან 18 საათზე, ხოლო მთავარი ქარდი იწყება ასევე თბილისის დროით, საღამოს 10 საათზე ან 22 საათზე. რა სინათლე უკეთეს შაბათს საღამოს, აგერ ბატონო, არის მშვენიერი სანახაობა. დღეისათვის ეს იყო აუცილებლად დაალაიქეთ ეს ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ეს ჩემი არხი, არ გამოტოვოთ არავითარ შემთხვევაში შაბათის ივენთი და რა თქმა უნდა, იყავით ჯანზე. მაგრად